ამ ბასიანის სოლისტები, შემსრულებლები, რომლებიც სულ რამდენიმე დღე ამერიკული ტურნედან დაბრუნდნენ და სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ ნაწილს, სოლისტებს, ვიათ მიჩილაშვილი და გიორგი ხუნაშვილი, ამ ბასიანის სოლისტები. დილამშვიდობისა. დილამშვიდობი ვამ შედა. ეხლა თქვენთვის ძილის დროა, მაგრამ მადლობა რომ მოხვდით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, დღე-დღემი არეული გაქვთ. Магра мало чамагуйцевс. Чамагуйцевс. Графики чамагуйцевс. Моглец, როგორც ციცი საზოგადოებამ, დიდმა ნაწილმა და ჩვენც უთხარით, იყავით ამერიკის ტურნეში, საგასტროლო მოგზაურობაში. თქვენთვის აბასიანის არ არის სიახლე ტურნეები, მოგზაურობა მათ შორის ამერიკაში, მაგრამ ესე სადა დაბრუნდით და ყოველთვის მნიშვნელოვანია ამ ხელა ქვეყანაში რომ მიდიხართ. Რამდენიმე ქალაქში შტატში იყავით და ზუსტად მოგვიყევით, როგორ ჩაიარა, როგორ მიგიღეს. Რამის სიახლე თუ იყო თქვენი რეპერტუარის კუთხე და როგორია შეფასება, გადაფასება ახლა უკვე ამ ტურნეს. უკვე თქვენ თქვენი მსმენელი ყავთ ამერიკაში. დახარებულები ვართ, ძალიან დამუხტული ვართ. იმ დიდი ენერგიით, იმ დიდი სიყვარულით, რაც ჩვენ იქ დაგვახვედრა ამ ჩვენმა მსმენელმა. Მინდა აღნიშნო, რომ ხა ჩვენ გუშინაც საუბრობდით ამ თემაზე და ძალიან სასიხარულოა ის, რომ ჩვენი კონცერტების 99% რა ესე რომ ვთქვათ, არიან იქაური ამერიკელები მცხოვრებლები, იქაური და არა ემიგრანტი. Ну, ხა ნიუ-იორკში ბოლო კონცერტი სადაც ქონდა ეს იყო გაკეთებული ეს კონცერტი ეძღვნებოდა ჩვენს ემიგრაციას და სულ უმეტესი ადამიანი ქართველი მობრძანდა იქ და გავახარეთ და ჩვენც გავიხარეთ რა თქმა უნდა და დანარჩენ შტატებში ახლა 7 შიდა ფრენა ქონდა მარტო 7 ყოველ დღეს ეგი ისეთ რეჟიმში ვიყავით რომ დილასავდგებოდით კონცერტზე გავიდოდით პირდაპირ ჩემოდანი გადავფრინდებოდით სხვა შტატში რა თქმა უნდა რთულია ეს მომღერლისთვის ჯერ აკლიმატიზაცია მე ეს ამდენი ფრენა ეს ყველაფერი ხო ძალიან ძნელია მაგრამ ამას შველოდა ის რომ ისეთი ემოცია მოდიოდა მაყურებლისგან, ისეთი სიამოვნება მოდიოდა, რომ ყველაფერი დავიწყებული ჰქონდა. ხო, სცენაზე მდგომი ადამიანებში თავი ესაა, როცა ამას ხსნურობ დარბაზიდან გავიძებათ აღლა ფრენაც. გიორგი, აი ზუეთ მაგნიშნა, რაც მართლა სასიხარულოა, რომ უმეტესი ნაწილი იყო ადგილობრივი ამერიკელები. კი ბატონო. ეს გულისხმობს იმას, რომ იმიტომ კი არა, რომ ქართველები არ გვხარია, უბრალოდ რომ ისინი ინტერესდებიან ისმენენ და აცნობ ჩვენს კულტურას. მათი დამოკიდებულება როგორ იყო, როცა უსმენენ უცხო ენაზე ფოლკლორს და როგორ ხვდებოდნენ? Კი ბატონო, წეღან სვიად მოცხსენა რომ 99% მსმენელი იყო ამერიკელი და ამ ტურნესში რაც გამორჩეულად მინდა რომ აღვნიშნო, ძირითადად ჩვენი მსმენელი არის ხოლმე 50 წელს გადაცილებული ადამიანები. წელს ძალიან ბევრი იყო ახალგაზრდები, იმიტომ რომ საუნივერსიტეტო ქალაქებში ჰქონდა კონცერტები, ბერკლიში პირველი კონცერტი საუნივერსიტეტო ქალაქია და ძალიან ბევრი სტუდენტი იყო. მეორე რაც ყველაზე ბევრი ახალგაზრდა მახსენდება იყო ისტონის უნივერსიტეტთან ქონდა ისტონის უნივერსიტეტს აქვს თავის საკონცერტო დარბაზი და იგავმართეთ ერთი კონცერტი სადაც ჯერ მასტერ კლასი ჩავატარეთ და მერე უკლებლი ყველა ნახეთ ჩვენ კონცერტზე სტუდენტები. ძალიან მოეწონათ ძალიან მათთვის უცხო რაც არის მათთვის პირველ რიგში ჩვენი დირექტორი ზურა აცნობს ხოლმე მასტერ კლასის დროს არა მარტო ჩვენს სიტყვაზე პროგრამას და სიმღერებს ასევე ეცნობიან ჩვენს ქვეყანას. კი ბატონო. ანუ საერთოდ არ იცის წარმოჩენა ჩვენი ისტორია, ჩვენი კულტურის. ამ კონცერტის შემდგომ, ამ სანახაობის შემდგომ შეუძლებელია დამიწმუნები ხახა რომ რომელიმე ინტერესი არ გასჩენდა რომ უფრო მეტად გაცნობოდა ჩვენ ქვეყანას. მოეძია რუკაზე, ჩაეწერა Google-ში, ენახა ინფორმაცია და ვინ არის რომღერინ, ესე იგი ძალიან ძალიან ბევრია კი. ჩვენ აკეთე ესტრაფი, ჯერ სიტყვით. ჩვენ ვიხართ, რა თქმა უნდა, საზღვარგარეთ. ჯერ სიტყვით უყვებით და მერე სიმღერით საქართველოსა. კი ბატონო, ესე არის ხოლმე და სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანი არის უკვე კონკრეტულად ბასიანის მსმენელი. კი. ჩვენი პირველი ვიზიტის შემდეგ ამერიკის 2012-ში რო ვიყავით, იმის შემდეგ უკვე გაეცნო, კი, ძალიან ბევრი ჩამოვიდა იმის მერე საქართველოში გაეცნო ქართულ კულტურას, ქართული ღვინო უყვართ, ძალიან უკვე იცნობენ ამ ყველაფერს და აი მასტერ კლასების დროს გიორგი რა ხდება, გარდა იმისა რომ უყვებით, აი რა კუთხით ტარდება თუ ყველგან ჩატარდა ეს მასტერ კლასი და ალბათ საუბრობთ ფოტოზე რა არის ეს მასტერ კლასებს ვიწყებთ იმით რომ რუკაზე ვაჩვენებთ ჩვენს ქვეყანას. შემდეგ უკვე კი შემდეგ უკვე ჯორჯია ეშლება ჩვენ. კი ბატონო, ყოველშილება ძალიან ძირად ეშლებათ. კი ბატონო, რო ვეტყვით ჯორჯია, ყველას გონია ის ჯორჯია. შინაურები ჩამოვიდნენ რა. კი. ხოდა ესეთი ისტორიაც იყო ერთ-ერთი რომ საიდან ხარ? გითხეს ზურას და უთხრა ამან
Georgia'dan vardı da, kakuyla bulunma şehirdes rom. Ağzı kanskoy buluyor pasaportu evi gaktı. Tıkayın, ağzı kanskoy buluyor akcenti gaktı da. Meri roi geben roi sarı sokakı kana. Zalim beyori daha interesi varis kolme. Aram artı çöni kulturi, aram artı çöni kuyknit. Zalim beyori albat gidiyor daha interesi var. Zalim beyori gidiyor çamur çöni kapanış. Zalim. Raçeyi be, budiş topu. Raçeyi be repertuar. İko tradisyonel bir repertuar, tu special olarak romelisin dedi. Mamzadı, mam turne stüdyosu ayrıca şey şurada. Çok doğru. Magram es rogor xdeba, icit chuem stilobt rom tsarmovachinot titeuli kutxe. Anu aris svanuri simgherebi, aris guruli simgherebi, megruli, acharuli, kakhuri ro nakhon amerikelebma tu sva kveqnis smenelma ამსეთი ასეთ პატარა ქვეყანას როგორი მრავალფეროვანი ტრადიცია აქვს და მე მგონი ძალიან კარგად გამოგვივიდა იმის გაცნობა ხო აღიქვეს რომელი კუთხის სიმღერები უფრო მეტად რეაქციები რომელზეა ძირითადად ყველაზე მეტად მოსწონთ გურული და კახური სიმღერები საგალობლებზე გიგა კაი გამონები რიმანჭული საგალობლებზე რიმანჭულზე კი სათრულდებოდა იმიტომ რომ მე კადრებს უყურებდი ვინაიდან ბევრი თქვენგანი სოციალურ ქსელში მეგობრები ვარ და სოციალური სისტემის გარდაც იყო დარბაზები იყო აძრშედავთ რაღაც სხვადასხვა სივრცეებში იყო ხო ალბათ გამომდინარე შტატებიდან და ქალაქებიდან ეს კონკრეტული დარბაზი რასაც ახლა ჩვენ ხედავთ ეკრანზე ეს არის ბერკლიში ეს არის ეკლესია კი საუნივერსიტეტო ის არის აკვე საკონცერტო სივრცეა ბერკლის უნივერსიტეტის კალიფორნიის უნივერსიტეტის ესე რომ ვთქვათ საკონცერტო სივრცეა და ძირითადად იმართებოდა ხოლმე აი ესეთი ტიპის საკონცერტო სივრცეებში იყო ტაძრები, იყო დარბაზები, მაგრამ ძირითადად ეს იყო საუნივერსიტეტო საკონცერტო სივრცეები. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ფაქტი, ხა იმიგრანტები ვახსენეთ ჩვენ, ხო, ან გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი ბედნიერებაა, როდესაც შენ ქვეყნიდან ჩასულ არაჩვეულებრივ ანსამბლს ისმენ იმ სიმღერებს ძალიან დიდი სიამაყის შეგრძნება ამავდროულად, ხო, როდესაც უცხო ქვეყანაში ჩასული ემიგრანტი აცნობს თავის ანსამბლის მეშვეობით თავის ქვეყანას, თავის ტრადიციებს. ეს არის დიდი ბედი. წარმოიდგინეთ, არის ხალხი, რომელიც 20-30 წელია საქართველოში არ ყოფილა. და იმათთვის რამხელა სიხარულია, თუნდაც სხვა ანსამბლი ჩავიდეს ცეკვა გამოფენა მოეწყოს, ხო, რასაც ქართული ქვია, ну ყველაფერზე აი ძალიან კარგია, მე არაერთხელ აღმნიშნავს, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ქვეყანაში ბევრი გიცნობენ, მაგრამ გონი მსოფლიოში კიდე უფრო დიდი წარმატება აქვს ბასიანს და აქვე მცირე ანონს ვიტყვი, ამერიკაში ვერა, მაგრამ იტალიაში ვიყავ ცნობილ კონცერტზე, ვატიკანის კონცერტზე, რომელმაც რაღაცა მთელი საქართველოს მსოფლიო ალაპარაკა და ვინც იქ ვერ იყო, ბედნიერ ველოდება 9 დეკემბერს ჯასო ბახეთის მუსიკალურ ცენტრში ეს კონცერტი უკვე საქართველოს შესრულდებოდა, ყოველას გირჩევთ, რომ ამ საოცრებას დაესწროთ მართლა ბასიანის და საპატრიარქო გუნდის შესრულებით, ნუ ეს ერთი ხალხი არის. დიდი მადლობა. ძალიან სამწუხაროა, რომ ამოიწურა ჩვენ შეხვედრის დრო და ჩვენ გადაცემას დასასრულს მიუახლოვდა. შევასწრო ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ მადლობა ანსამბლ ბასიანის სოლისტების, ზვიად ჩილაშვილი და გიორგი ხუნაშვილი ჩვენი სტუმრები.